შეცდომას ყველა უშვებთ. თუმცა არის შეცდომა, რომლის გამოსწორებაც ძალიან რთულია. ზოგჯერ შეუძლებელიც კი. რას ნიშნავს გერქვას პრობაციონერი? ეს არის ახალი შანსი თუ სამუდამო დამღა. შეუძლია თუ არა შეცვალოს ერთხელ დაშვებულმა შეცდომამ მთელი ცხოვრება. მოგესალმებით. მე ვარ ჟურნალისტი თათია გიუნაშვილი. თქვენ უყურებთ გადაცემას ორიენტირი და დღეს ვისაუბრებთ თემაზე ცხოვრება სტატუსით პრობაციონერი. მოგესალმებით ბატონო სანდრო, ქალბატონო ანასტასია, პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ, რომ მობრძანდით და გამონახეთ ჩვენთვის დრო და ბატონო სანდრო, პირველ რიგში თქვენთან გადმოვალ კითხვით. ანუ ჯერ თავიდან უფრო გასაგები რომ იყოს ზოგადად რას ნიშნავს თვითონ ეს პრობაციონერი, ეს ტერმინი რო განმარტოთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენ ამ თემით დაინტერესებისათვის. პირველ რიგში აყურებლისთვისაც რომ ნათელი იყოს რას ნიშნავს პრობაციონერი და ვინ არიან ეს ხალხი. მოგეხსენებათ სიცხეს სამართლის კოდექსი ითვალისწინებს სხვადასხვა ტიპის სასჯელებს, მათ შორის არის კონკრეტული სასჯელები, რომელიც არ ითვალისწინებს მაინც და მაინც ციხის პირობებში სასჯელის მოხდას. და ასეთი პირები, ასე ვთქვათ, გაკვეული ზედამხედველობის ქვეშ იხდიან სასჯელს. ძირითადად ყველამ კარგად ვიცით და გვინახავს ალბათ ჩვენს ნაცნობ მეგობრებში პრობაციონერებს, რომ ეძახიან ამ ადამიანებს ძირითადად უწევთ კვირაში ერთი დღე პრობაციის სააგენტოში, შესაბამის ტერიტორიულ ორგანოებში გამოცხადება დათქომ დროს, რომელიც წინასწარ თანხმდება თვითონ მჟავრდებულთან და მისი, ასე ვთქვათ, ადგილზე გამოცხადების დაფიქსირება ხდება თითის ანაბეჭდის მეშვეობით. ეს თანამედროვე სისტემა ბოლო წლებში ჩვენთან განერგილია და საკმაოდ კარგად მუშაობს, თუმცა იყო პერიოდი, როდესაც ხელს აწერდნენ ხოლმე მჟავრდებულები და ძალიან ესე ვთქვათ კურიოზული სიტუაციებიც იყო ხოლმე ამ მიმართულებით. თუმცა დღეს მდგომარეობით თითის ანაბეჭდით ხდება ამის კონტროლი და გარდა ამისა სასამართლოს მხრიდან ხდება გამოსასწრელი ვადის დაწესება, რაც გულისხმობს იმას, რომ მან თავისი ქცევით, ანუ პრობაციონერმა თავისი ქცევით უნდა დაადასტუროს, რომ იგი აღარ ჩაიდეს ახალ დანაშაულს, ასევე მის ქცევაზე მიმდინარეობს ზედამხედველობა და იმ შემთხვევაში თუ კი იგი განმეორებით ჩაიდეს დანაშაულს, უკვე სასამართლო მსჯელობს ეს ვადა გადაიტანოს თუ არა თავისუფლების აღკვეთის ვადაში, თუ ვთქვათ გაუფრთხილებელი დანაშაული ამ შემთხვევაში სასამართლო მსჯელობს, ხოლო განზრახი დანაშაულის ჩადენის შემთხვევაში ახდენს სასჯელის ხელმეორედ დაანგარიშებას. პრობაციონერობა ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფომ პირველივე ჯერზე არ გამოიყენა ის რეპრესიული მექანიზმი, რაც თავისუფლების აღკვეთასთან არის დაკავშირებული, ანუ ციხის პირობებში სასჯელის მოხდასთან და მას კიდე დამატებით მისცა შანსი, რომ მოიხადოს სასჯელი არა ციხეში, არამედ გარეთ და ამავე დროს მასზე გააძლიეროს ზედამხედველობა. შესაბამისად, ეს უფრო მსუბუქი სახის სასჯელი არის და ასე ვთქვათ, დამატებითი შანსი არის ადამიანისთვის, რომ პირველივე შეცდომის დროს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არ აღმოჩნდეს ციხის პირობებში. კი და რამდენი ხნის განმავლობაში ენიჭება პირს ეს სტატუსი თუ არის დანაშაულის სიმძიმეზე დამოკიდებული? გამოსასწრელი ვადა დადგენილი არის მაქსიმუმად 6 წელი, რაც შეიძლება მაგ სასამართლომ განსაზღვროს, თუმცა იყო პერიოდი, როდესაც ეს ვადა არ იყო განსაზღვრული და შეიძლებოდა რომ სასჯელის ვადით ყოფილიყო, ანუ 30-40 წელიც კი, მაგრამ ბოლო პერიოდში განხორციელებული ცვლილების შედეგად ეს ვადა შემოიფარგლა 6 წლით. გარდა ამისა, არის შემთხვევები, როდესაც თქვათ სასამართლო ნიშნავს სასჯელს და ნაწილს ავალებს პატიმარს, რომ მოიხადოს ციხის პირობებში, ნაწილს პირობითი მჟავრის ქვეშ. შესაბამისად გააჩნია, ანუ სასამართლო განაჩენი ხდება ამის დადგენა. კი და ანუ აი თქვენი გამოცდილებით ყველაზე მეტად რა პრობლემებს ხვდებიან ეს მსჯავრდებულები, ანუ იმ პერიოდში, როცა არის ამ სტატუსის მქონე და ასევე ამის შემდეგ. ამ პირს გარდა იმისა პრობაციონერს ჩვენ ვეძახით, თუმცა სამართლებრივი ტერმინოლოგიით ის არის მსჯავრდებული, ანუ მან ჩაიდინა დანაშაული, სასამართლომ დაადასტურა, რომ მას ჰქონდა დანაშაული ჩადენილი, განაჩენი დამდგარია, შესაბამისად იგი იხდის სასჯელს, ოღონდ სასჯელს იხდის არა ციხის პირობებში, არამედ სახლშია თავისუფლად იმყოფება. ამ ადამიანებს არ აქვთ საზღვრის დატოვების უფლება გარდა გამონაკლისის შემთხვევისა, როდესაც პრობაციის სააგენტოს ხელმძღვანელი გარკვეული თანხის გადახდის სანაცვლოდ დროებით აძლევს ქვეყნის საზღვრების დატოვების უფლებას. ეს ადამიანები ვერ მუშაობენ საჯარო სამსახურში, იმიტომ რომ კანონი პირდაპირ ამბობს, რომ ნასამართლობის არ მქონე უნდა იყოს პირი, ვინც საჯარო სამსახურში იწყებს მუშაობას. ასევე გარკვეული შეზღუდვები მათ აქვთ იგივე მართვის მოწმობასთან დაკავშირებით, თუ კი სასამართლო მათ აუგზავნოთ მაგალითად ავტომობილის მართვას. ასევე არის შემთხვევები, როდესაც აკრძალული აქვს საქმიანობა, ანუ კონკრეტულ საჯარო სექტორში მუშაობა გარკვეული ვადით. შესაბამისად, ამ დამატებითი შეზღუდვები მოყვება აი ამ სასჯელს. და მთავარი, ასე ვთქვათ, პრობლემას ვერ დავარქონდი, მთავარი შეზღუდვა ის არის, რომ თუ კი მათ
ან დაიგვიანებენ, ან თავის დროზე არ გამოცხადებიან, ან რაიმე დარღვევას ჩაიდენენ, დიდია შანსი იმისი, რომ სასამართლომ მათ ეს პირობითი მსჯავრი ჩაუთვალოს როგორც რეალური სასჯელი და დააბრუნოს ციხეში და მოახდებინოს სასჯელი. თუმცა ეს ხდება გამონაკლისს შემთხვევაში, როდესაც პირი თავს არიდებს პრობაციის სააგენტოში გამოცხადებას არაერთ გზის, ანუ პირველი შემთხვევაში გამორიცხულია, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე შემთხვევა, როდესაც უკვე არც გაფრთხილება მიმოქმედა, არც ჯარიმისგან გამოწერა მიმოქმედა, ამის შემდეგ უკვე სასამართლოში შევდივართ ჩვენ მგლობით და ვითხოვთ ხოლმე ამ ადამიანის ციხის პირობებში დაბრუნებას. შესაბამისად, ანუ ძირითადად ეს შეზღუდვები არის და დღეს მომერוב სადაც 25,000-მდე პირია, რომელიც პრობაციის პირობებში იმყოფება. კარგით ბატონო სანდრო, აუცილებლად დაუბრუნდებით ამ საკითხს. და სანამ სხვა თემაზე გადავალთ, ხალბატონ ანასტასიასთანაც მექნება იგივე შეკითხვა. ანუ რა პრობლემებს აწყდებიან ძირითადად, აი თქვენას დაამატებდით იგივე თუნდაც საზოგადოებასთან ურთიერთობის თვალსაზრისით, ჩვენ საზოგადოება რას ვერ ვაკეთებს სწორად დაუშვათ, რომ სწორად იყვნენ რესოციალიზებულნი საზოგადოებაში. სანამ კითხვას გავცემ პასუხს, მინდა ბაზა მოგახსენოთ, ანუ რა ბაზის საფუძველზე შეიძლება მე ვისაუბრო, რამოდენიმე წლის განმავლობაში ვიყავი სისტემის თანამშრომელი, რომელსაც პირდაპირ მსჯავრდებულ ბრალდებულებთან არ მქონდა ურთიერთობა, თუმცა დაწესებულების სასჯავრების ასევე პრობაციის თანამშრომლებთან მქონდა ურთიერთობა. დაწყებული ბადრაგიდან დამთავრებული ციხის დირექტორამდე. შესაბამისად, ვიცი სხვადასხვა პერსონალი როგორ მუშაობს და როგორ ურთიერთობს თუნდაც ბრალდებულთან, თუნდაც მსჯავრდებულთან. გამომდინარე იქიდან, რომ სასჯავრების სისტემა მიზნად ისახავს რესოციალიზაციას ადამიანის, რომელმაც დაუშვა შეცდომა და რომელიც არის ან ბრალდებული, ან მსჯავრდებული, ამ რესოციალიზაციაზე ზრუნავს მეტწილად ზრუნვა მოდის 70-80% თუ არა მეტი დაწესებულების ფსიქოლოგებზე, რომლებიც პირდაპირ ახდენენ ადამიანის იმ ტრავმების და გადამუშავებას, რომლებიც მათ აწუხებთ, ხო? შესაბამისად, თუ ვისაუბრებთ პრობაციონერებზე, ჩვენ საუბრობთ ადამიანებზე, რომლებიც ამ რესურს პირველ რიგში მოკლებულები არიან. ეს ერთი და მეორე, თუ საუბრობთ იმ მსჯავრდებულებზე, რომლებსაც უკვე აქვთ აღკვეთილი თავისუფლება და იმყოფებიან შესაბამისად ციხეში, ამ პრობლემაზეც უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ საშუალოდ 500 მსჯავრდებულზე მოდის ერთი ფსიქოლოგი. და არის დაწესებულებები, სადაც მათი რიცხვი რადიკალურად იზრდება. ანუ გაცილებით მეტ მსჯავრდებულზე მოდის ფსიქოლოგი. შესაბამისად, თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ როდის იწყება ზრუნვა ადამიანის რესოციალიზაციაზე, ანუ ზრუნვა მის ფსიქიკაზე, მის გამოსწორებაზე, სასჯავრების სისტემაში ჩვენ თითოეულ თანამშრომელს ვასწავლით, რომ იწყება ამაზე ზრუნვა იმ დღიდან, რა დღიდანაც მას მსჯავრი მიეკუთვნება, ანუ სასამართლო დაუმტკიცებს მას ბრალდებას, ხო? შესაბამისად, ძალიან რთული არის იმ ადამიანების შეცდომების გამოსწორებაზე ვისაუბროთ, რომლებიც ამ რესურსს მოკლებულები არიან. ეს ერთი რისკ ფაქტორი და მეორე, თუ ჩვენ საუბრობთ რა მიმღებლობა და რა ურთიერთდამოკიდებულება გვაქვს ჩვენ როგორც საზოგადოებას და პრობაციონერებს, ჩვენ ასევე ვისაუბროთ აქ მოწყვლად ჯგუფებზე. ვინ არიან ეს ადამიანები, რომლებიც ყველაზე მეტად არიან მოწყვლადი იმ დანაშაულებისა, რომელიც სიცხლის სამართალს მიეკუთვნება, ხო? ესენი არიან პირველ რიგში სოციალურად დაბალი ფენის წარმომადგენლები, რომლებსაც მატერიალური შესაძლებლობა არ გააჩნიათ. თუ ჩვენ გადავხედავთ დანაშაულების რა დანაშაულები არის ყველაზე ხშირად, რა თქმა უნდა, დაბალი რისკის დანაშაულებზე მაქვს ამ შემთხვევაში საუბარი. ეს არის როგორც არასრულწლოვნებს, ასევე სრულწლოვნებს შორის საკვები ობიექტების შეჭრაზე საუბარი. იმ საკვები პროდუქტის მოპარვაზე, რომელიც ყოველდღიურად მათ ჭირდებათ და რეალურად არ აქვთ. ეს ერთი რომ სოციალური ფენა არის ძალიან დაბალი და მათ მატერიალურად არ აქვთ შესაბამისი ან მე ხა ერთ მხარეზე ვსაუბრობ, მაგრამ აუცილებლად მეორე მხარეზეც ვისაუბრებ, ხო? სოციალურად დაბალი ფენა. მეორე არის განათლების დაბალი ფენა. მათ ხშირ შემთხვევაში აქვთ არასრული საშუალო განათლება. კარგ შემთხვევაში შეიძლება საშუალო განათლება ჰქონდეთ დამთავრებული. და ესენი არიან
ადამიანები, რომლებიც ჩვენს ირგვლივ ყოველდღიურობაში იბრძვიან თვით გადარჩენისთვის. ეს ერთი მხარე, ხო? მაგრამ მე საზოგადოებამ რა ვქნა მაშინ, როდესაც მე მაქვს დაუშვათ მაღაზია, ვიღაც მყავს დაქირავებული, რომელიც აქ მუშაობს და ადამიანი, რომელსაც აქვს დაბალი განათლება, არ აქვს შესაძლებლობა კონდეს პური და მომივარდება და მიაქვს პური, ხო? მაშინ მე რა ვქნა საზოგადოება, რომელსაც მყავს შვილები და პირველი ემოცია, რომელიც მე ამ ფაქტთან შეჯახების დროს მხვდება, ეს არის შიში. ეს არის შიში, რომელიც ჩემ უსაფრთხოებას ძალიან დიდ საფრთხეს აყენებს, ხო? მაგრამ ადამიანი, რომელსაც უკვე აქვს მსჯავრდებული სტატუსი, გინდა იყოს თავისუფლებაზე, გინდა იყოს დაწესებულებაში და შემდეგ უკვე გამოსული, მე მის მიმართ მაქვს შიში. და როგორც ჩემი შიში არის ძალიან რეალური და ჯანსაღი, რომ მე არ მინდა რაღაცა პატარა ბიზნესი მქონდეს, რაღაცა ჩემი სამყარო მქონდეს და აქ ვიღაც მომივარდეს მხოლოდ იმიტომ, რომ მას აქვს თავისი პირადი პრობლემები, ასევე მას არ უნდა, რომ ამ პრობლემების გამო მქონდეს რაღაცა გამოუვალი სიტუაცია. შესაბამისად, ჩვენ როგორც საზოგადოება, როგორც სახელმწიფო და როგორც ეს ადამიანები, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთად ვიზრუნოთ მათ რესოციალიზაციაზე. არა მხოლოდ მათ რესოციალიზაციაზე, არამედ იმ ადამიანებისა, რომლებიც მათთან მუშაობენ. ეს იქნება პრობაციის დაწესებულების თანამშრომელი, სასჯავრდებლობის დაწესებულების თანამშრომელი, სხვადასხვა სასწავლო ცენტრის დაწესებულების თანამშრომელი, სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციის დაწესებულების თანამშრომელი, რომელთაც მათთან შეხება აქვთ, იმიტომ რომ თითოეული მათთან შეხება ზოგიერთისთვის და თუ ეს ხდება მით უმეტე სისტემატიურად, არის ძალიან დიდი ტრავმის და ძალიან დიდი ისეთი ანუ ეს არის ჩაკეტილი წრე, სადაც მე მაქვს სტატუსი ზედამხედველის, შენ გაქვს სტატუსი დამნაშავის და ჩვენი იერარქიები იმდენად მაღალია, რომ ბუნებრივია აქ რაღაც ისეთები ხდება, რომელიც გადამუშავებაც. მე როგორც თანამშრომელს მჭირდება, შენ როგორც ბრალდებულ ამის ჯავრდებულს გჭირდება და შესაბამისად ამის მოგვარება ძალიან რთული არის. დიდი მადლობა. ანუ თქვენ რაც ახსენეთ, რომ 500 ჯავრდებულზე ერთი ფსიქოლოგი არის საშუალო სტატისტიკურად. აი ამასთან დაკავშირებით თქვენი სააგენტო როგორ მუშაობს? ან თუ არის პროგრესი დაუშვათ წინა წლებში იყო შედარებით მეტი ან რეგრესი, ანუ რა ხდება ამასთან დაკავშირებით? გავმეჯოთ ერთმანეთისგან, ხო? ანუ არის პრობაციის სააგენტო, რომელიც არის დამოუკიდებელი საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელიც შედის სამინისტროს შემადგენლობაში, თუმცა მას ავალია ძირითადად პირობითი მსჯავრების ქვეშ ყოფი და არა საპატირო სასჯელის ქვეშ ყოფი მსჯავრდებულებზე სრულმა. აქაც ცალკე სამმართველო მოქმედებს სოციალური მიმართულებით, არიან სოციმუშაკები, ფსიქოლოგები, რომელიც თითოეულ მსჯავრდებულთან ინდივიდუალურად რისკების შეფასების საფუძველზე ადგენენ სასჯელის ინდივიდუალობას და ამ გეგმის შესაბამისად ხდება არასაპატირო სასჯელის აღსრულება. ანუ თუ ვიტყვით ფსიქოლოგებსა და სოციალურ მუშაკების რაოდენობას, ჩვენ თითქმის ყველა რაიონში ყავს შესაბამისი კვალიფიკაციის მქონე როგორც ფსიქოლოგი, ასევე სოციმუშაკი, რომელიც მუშაობს თითოეულ მსჯავრდებულთან ინდივიდუალურად და სპეციალური ბრძანებით გაწერილი ასე ვთქვათ პროგრამა, ჩვენს აღრიცხვაზე და დადგომიდან განთავისუფლებამდე რა ღონისძიებები უნდა განხორციელდეს, ანუ პირველ რიგში ხდება რისკებისა და საჭიროების შეფასება, იმ ასე ვთქვათ დანაკლისი რაც აქვს მსჯავრდებულს, ვთქვათ რა მიმართულებითაც საჭიროა მუშაობა, ამის შემდეგ უკვე პრობაციის სააგენტოს შესაბამისად თანამშრომლები მოიძიებენ პროგრამებს, შე შემთხვევაში ამ მიმართულებით ძალიან ვთქვათ დახმარებას გვიწევს არასამთავრობო სექტორი, რომელსაც სხვადასხვა ფსიქოსარეაბილიტაციო პროგრამები გააჩნიათ, ასევე ჩვენი თანამშრომლები მუდმივად ცდილობენ რომ დასაქმებაში დაეხმარონ ოღონდ არა, რა თქმა უნდა, სახელმწიფო სექტორში, არამედ კერძო სექტორში და გუშინაც იყო ერთი შემთხვევა, როდესაც რამდენიმე პრობაციონერი დასაქმდა ჩვენი თანამშრომლების ხელშეწყობით. შესაბამისად, ანუ რა თქმა უნდა, კადრების ნაკლებობა ყოველთვის შეიძლება არსებობდეს და ასე ვთქვათ, იყოს ეს პრობლემა მუდმივად დგას ჩვენი სისტემის წინაშე, თუმცა ამ ეტაპზე მაქსიმალურად დაცულია ის მოთხოვნები და ის საჭიროებები, რაც გააჩნია პრობაციის სააგენტოს. ეს ერთი მხრივ პრობაციის სააგენტოს. რაც შეეხება გამოტოვო ზანა პენტენციურ დაწესებულებებთან მიმართებაში, დავეთანხმები, რომ ფსიქოლოგების რაოდენობა არც ისე ბევრია ჩვენ სისტემაში და საჭიროებს გაზრდას, თუმცა იყო პერიოდი, რომ საერთოდ არ ყავდა ფსიქოლოგები, ანუ პენტენციურ სისტემას ფსიქოლოგიის შტატიც კი არ ქონდა საერთოდ, რომ ასე ვთქვათ, ფიზიკურად არ არსებობდა ესეთი ადამიანი. ბოლო პერიოდში ჩვენ დავამატეთ ეს ფსიქოლოგების რაოდენობა პენტენციურ დაწესებულებებს, თუმცა რა თქმა უნდა არ არის ჯერჯერობით საკმარისი მათი რაოდენობა და ამ მიმართულებითაც სამინისტრო აქტიურად
მუშაობს, ერთია იყოს ადამიანი პენიტენციური სისტემის პირობებში და მეორეა იყოს პრობაციის სისტემაში. პენიტენციურ სისტემაში ჩვენ სულ სხვა დაახლოებით მსგავსი სისტემა მოქმედებს, კერძოდ მჟავრდებულის მოთავსებიდან მას იწყება მის ქცევაზე იწყება დაკვირვება და ქცევის შესაბამისად ხდება მათი საშიშროების რისკების განსაზღვრა და გადალაგება სხვადასხვა ტიპის დაწესებულებაში. 4 სხვადასხვა კატეგორიის მჟავრდებულია, თქმა უნდა საშიშროების მიხედვით დაყოფილი, ყველაზე ასე ვთქვათ სუბუქი და თავარი უნდა აღვნიშნო, რომ აქ დანაშაულის ხასიათს არ აქვს არსებითი მნიშვნელობა, თავარი არის ქცევა მისი და მისი სურვილი რამდენად მზად არის საზოგადოებაში ინტეგრაციისათვის. სწორედ აი ამ ჩვენი მექანიზმი უზრუნველყოფს აი ამ საჭიროების გამოვლენას და სწორედ ამ საჭიროების გამოვლენის შემდეგ ხდება მათი გადანაწილება შესაბამის დაწესებულებებში, დაბალი რისკის მჟავრდებულები დაბალი რისკში, საშუალო, მომეტებული და ყველაზე საშიში პირები განთავსებული არიან მაღალი რისკის დაწესებულებებში. შესაბამისად აი ამ დაწესებულებებში განთავსება გვაძლევს საშუალებას, რომ ინდივიდუალურად უკვე კონკრეტული საჭიროების მიხედვით იმუშაოს შესაბამისმა ჯგუფმა, მულტიდისციპლინარულ ჯგუფმა, რომელიც აქაც ახდენს საჭიროების შეფასებას, რისკების შეფასებას და მუშაობენ ინდივიდუალურად თითოეულ მჟავრდებულთან, როგორც შესაძლებელია ეს იყოს ფსიქოსარეაბილიტაციო პროგრამები, თუ კი თქვათ შეიძლება იყოს დასაქმების მიმართულებით ამუშაო. ამ მიმართულებითაც ვთქვით, რომ მაქსიმალურად ციხის პირობებში შეძლოთ ამ ადამიანების დასაქმება და ასე ვთქვათ ეს ჯაჭვი რისკების შეფასების შემდგომში გადაფასების და გადაადგილების ჯავრდებულები საკმაოდ კარგად მუშაობს. ბოლო 2 წელიწადია რაც დაინერგა და საკმაოდ კარგი შედეგები აქვს სამინისტროს და ამ მიმართულებით კიდევ აგრძელებთ მუშაობას. ეს საკმაოდ რთული პროცესია. საუბარია 9500 ადამიანისთან ინდივიდუალურ გასაუბრებაზე, ინდივიდუალურ ასე ვთქვათ ინფორმაციის მიღებაზე, მე ამის გადამუშავებაზე, გადამუშავების შედეგად საფრთხებისა და საჭიროების გამოვლენაზე და ამ საჭიროებებზე მორგებული პროგრამების შემუშავებაზე. შესაბამისად საკმაოდ რთული სამუშაოა. მეთანხმები ბატონ ანასტასიას ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა ის გარემო, ის რაც არის დაკავშირებული პენიტენციურ სისტემასთან მნიშვნელოვან ასე ვთქვათ დაკვირვებას საჭიროებს, გარკვეული სპეციალური გამოცდილებაც არის ამ მიმართულებით საჭირო, ხა ჩვეულებრივ ადამიანს ძალიან გაუჭირდება ხოლმე პენიტენციურ სისტემაში მუშაობა, ამიტომ ჩვენ ცალკე გვაქვს სასწავლო ცენტრი, რომელიც ამ მიმართულებით მუშაობს, მათ შორის დიდი ნაწილი, გარკვეული ნაწილი ეთმობა ფსიქოლოგებთან მუშაობას, სტრესი, რაც პენიტენციური სტრესი, რაც მოქმედებს მაქსიმალურად დაძლიონ ამ ადამიანებმა, ამიტომ ამ მიმართულებით სამინისტრო ძალიან ესე ვთქვათ აქტიურად მუშაობს, თუმცა რა თქმა უნდა კადრების ნაკლებობას არა მარტო ჩვენ უწევ, არამედ ნებისმიერი სხვა უწყება განიცდის და ესე რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად იმ რაოდენობის ფარგლებში, რაც გვაქვს განსაზღვრული ბიუჯეტის კანონით, ვცდილობთ, რომ ის ამოცანები შევასრულოთ. მადლობა. ქალბატონო ანასტასია, თქვენგან მაინტერესებს, ანუ როგორია თვითონ ამ ფსიქოლოგიის და პრობაციონერის ურთიერთობა? ანუ არის შეიძლება იყოს შემთხვევა, რომ საერთოდ არ ქონდეს ხო სურვილი ამ პრობაციონერს, რომ დაამყაროს ეს ურთიერთობა და იმუშაონ თუნდაც რაღაცის გამოსწორებაზე. ძირითადად როგორც წესი, თუ პრობაციონერი არის, ანუ გარკვეული არც შენიშვნები აქვს და მისი ქცევა შესაბამის კრიტერიუმებს აკმაყოფილებს, ის არ არის სავალდებულო, ანუ არ არის ვალდებული ფსიქოლოგს მიაკითხოს რეაბილიტაციისთვის, როგორც წესი განსაკუთრებით პრობაციონერებთან არის გარკვეული რიგი პრობლემებისა, თუ დაუშვათ მათი საქმის შეჯამება მოითხოვს გარკვეულ სპეციალისტთან შეხვედრას, ამ სპეციალისტთან შეხვედრების რაოდენობა დაგეგმა და ასე შემდეგ ცოტა მეტ სირთულეს წარმოადგენს, გამომდინარე იქიდან, რომ მათ თავისი გრაფიკი აქვთ არიან თავისუფლებაზე და შესაბამისად თუ მათთვის ეს სავალდებულო არ არის, როგორც წესი, რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, თავის შეკავება ხდება ამ სერვისის მიღებისგან. და კიდე გამომდინარე იქიდან, რომ მათ აქვთ შესაძლებლობა ასევე სხვადასხვა პროგრამაში მიიღონ მონაწილეობა. ეს პროგრამა არა მხოლოდ ფსიქოლოგიურ, არამედ სხვა ნაწილებსაც მოიაზრებს თავის თავში. შესაბამისად, თუ დაუშვათ არჩევანი მიდგა ხოლმე, ისინი მეტად პრაქტიკულ გზებს გამონახავენ, რომ მას დაუთმონ თავისი რესურსი. თუმცა
ფსიქოლოგია და თერაპია მოითხოვს ცოტა გრძელვადიან და ხანგრძლივ მუშაობას, სადაც დღეს დახვალ მე შეიძლება შედეგი ვერ დავინახო და ესეც არის ხოლმე ხელისშემშლელი ფაქტორი, რომ მე თავიდან, როდესაც შედეგს ნაკლებს ვხედავ, მიჭირს საკუთარ თავს დავაჯერო, რომ ჩემთვის ეს მნიშვნელოვანია და ჩემთვის ეს პრიორიტეტულია. შესაბამისად, ისეთი საკითხებისთვის დროის დათმობა და რესურსის დათმობა, რომელიცაც შედეგს დღეს მივიღებ, მათთვის უფრო მეტად მნიშვნელოვანია. ესეც გამომდინარე მათი მოწყვლადი ჯგუფის თვისებებიდან და რესურსიდან გამომდინარე. თუმცა ბოლო პერიოდში განხორციელებული ცვლილებების შედეგად იყო ეს პრობლემა და ნამდვილად იდგა ეს პრობლემა, რომ ერთი მხრივ იმუშავებდი გუნდმა შეაფასა საჭიროებები განსაზღვრა პროგრამები, რაშიც უნდა ჩაერთოს, თუმცა პატიმრები უარს აცხადებდნენ, ჯავდებულები, პრობაციონერები ჯავდებულები უარს აცხადებდნენ ამ პროგრამაში ჩართვაზე. ამიტომ დაიყო ორ კატეგორიად ეს პროგრამები, ერთი არის სავალდებულო პროგრამები და მეორე არის ნებაყოფლობითი. სავალდებულო პროგრამების შემთხვევაში გაცდენა და არ დასწრება ზუსტად იგივე შედეგის მომტანია, როგორც პრობაციის სააგენტოში გამოუცხადებლობა. ანუ თუ ვთქვათ, ორშაბათს დილის 11 საათზე უწევს ჯავდებულს გამოცხადება პრობაციის სააგენტოში და დააგვიანებს ან არ გამოცხადება, ამ შემთხვევაში დაიკისრება მას გარკვეული სახდელი, დისციპლინური სახდელი, ესე იგი ვთქვათ, გაფრთხილება, ჯარიმა და ასე შემდეგ. დაახლოებით იგივე შედეგი მოყვება საერთაშორისო პროგრამების გაცდენის შემთხვევაში, იმიტომ რომ იყო შემთხვევები, როდესაც არ ყო მაგათად, ანუ ალკოჰოლზე დამოკიდებულება, ნარკოტიკზე დამოკიდებულება, ან აგრესიულია და ვთქვათ, რაღაცა გარკვეული ფსიქოთერაპია ჭირდება, ვთქვათ, ფრაზის მართვა ან სხვა ტიპის პროგრამები. ასეთ პროგრამებზე ჩართვისგან თავს იკავებდნენ, მაგრამ იყო, ვთქვათ, დასკვნა გუნდის, რომ აუცილებელია, რომ ადამიანმა თუ ეს პროგრამა არ გაიარა სხვა პროგრამებს არ აქვს არსებითი მნიშვნელობა. ხა კომპიუტერული გრაფიკის შესწავლის კურსზე ჩარიცხავ თუ არა, თქვათ, ადამიანს, რომელსაც აქვს დამოკიდებულება ალკოჰოლზე, ხო? მე მგონი შედეგს ვერ მივიღებთ, ხო? ამიტომ ესე ვთქვათ, საკანონმდებლო ცვლილებების შედეგად ეს ცვლილებები განხორციელებულია და განსაზღვრულია სავალდებულო და ნებაყოფლობითი კურსები. სავალდებულო კურსი, რომელსაც განსაზღვრავს მულტიგუნდი, ჯავდებული, ვალდებულია, რომ დაესწროს ყველა იმ შეკრებას, თუ არ დაესწრება, უკვე შესაბამისი სანქციები განხორციელდება. და არასრულ წლებთან თუ გაქვთ რამე განსხვავებული მიდგომა ან სპეციალური პროგრამები? მიმართებაში რამდენად დიდია რაოდენობა? განსხვავებულია კანონმდებლობა, არასრულ წლებთან მართლმსაჯულების კოდექსის მიღების შემდეგ მთლიანად გადაიხედა კანონმდებლობა მიმართულებით და მთლიანად ბავშვის საჭიროებაზე და ბავშვის ინტერესებზე მორგებული გახდა ჩვენი კანონმდებლობა, მაქსიმალურად შემცირებული ყველანაირი ვადები, თუნდაც გამოძიების, აქვთი ღონისძიების, პირველ რიგში უნდა იქნეს გამოყენებული განრიდების მექანიზმები და თუ კი თქვათ, უკიდურეს შემთხვევაში იგი მოხდა პენიტენციურ სისტემაში, მასე განსაკუთრებული ზომა მიმდინარეობს და ცალკე სარეაბილიტაციო დაწესებულება შეიქმნა არასრულ წონების არ არის ეს ჩვეულებრივი პენიტენციური სისტემა, ამიტომ შედეგი ის არის, რომ არასრულ წონების ჯავდებულების რაოდენობა მნიშვნელოვნად შემცირდა, თუ კი 2011 წელს 200-250 არასრულ წონანი ხდიდა პენიტენციურ სისტემაში სასჯელს, დღეს საუბარია 15-დან 20 ჯავდებულამდე მერყეობს მათი რაოდენობა, რომ მნიშვნელოვნად არის შემცირებული და ესეც ისეთი ჯავდებულები არიან, რომლებიც მეორე-მესამე ჯერ ჩაიდინეს დანაშაული და მათი უკვე გამოყენებული იქნა განრიდების მექანიზმი, პირობითი მსჯავრების მექანიზმი, მაგრამ მაინც ჩაიდინეს დანაშაული ან ასე ვთქვათ, ძალიან ძალადობრივი და ასე ვთქვათ, სხვისი სიცოცხლის განზრახ ან გაუფრთხილებლობით განზრახ დაზიანება, ან შემთხვევაში არის რომ გარდაცვალებაც მოყვა შემთხვევაში, ხოლოდ ასეთი პრობლემები უკიდურეს შემთხვევაში იხდიან ჩვენ სისტემაში სასჯელს და კვეთრად შემცირებულია თქვათ ის ვადები, რაც უნდა მოიხადონ მჟავრდებულებმა, მაგალითად თუ კი თქვათ სრულწლოვანის შემთხვევაში იმისათვის რომ პირველ თვე განთავისუფლდეს უნდა მოიხადოს განსაკუთრებით ძიმე დანაშაულისათვის 3/4, ამ შემთხვევაში უფრო ბევრად შემცირებული ვადები არის. შესაბამისად ზრუნვა განსაკუთრებული ამ პირებზე ჩვენ ციხის პირობებში სკოლაც კი გვაქვს, სადაც ეს ადამიანები განათლებას იღებენ, ასევე 2018 წლის 1 იანვრიდან უმაღლესი განათლების მიღების შესაძლებლობასაც მიცემთ, ანუ მიდგომა სახელმწიფოსი მაქსიმალურად არის ესეთი, რომ რაც შეიძლება ნაკლებად მეტი შანსი მიცემთ არასრულწლოვან ჯავდებულებს, რომ დაუბრუნდეს საზოგადოებას და ის შეცდომა, რომელიც შეიძლება ბავშვური ფსიქოლოგიის გამო დაუშვან, ეს არ იყოს დამღა და ეს არ იყოს, თქვათ, გადამწყვეტი მათი მომავალი ცხოვრებისათვის. ნასამართლობაც უფრო მალე უკარწყლდებათ მათ და ასე შემდეგ მოკეთ ბევრი შეღავათები აქვს ამ კანონსაც შეეხება არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსს. ახლა კი ერთად ნახოთ ჩვენ მიერ მომზადებული სიუჟეტი და შემდეგ ისევ დაუბრუნდეთ აღნიშნული თემის განხილვას.
პრობაციის შემოღებამ საქართველოში მნიშვნელოვნად შეამცირა საპრობილეში ადამიანების რაოდენობა. მცირე დანაშაულის გამო ადამიანები ციხეში აღარ ხვდებიან. სამის მოსაწყდებით მათ კანონი არ ავალდებულებს სამუშაო ადგილების შექმნას, თუმცა წელიწადში 200-მდე პრობაციონერი საქმდება. სტიგმა არ არის პრობაციონერის სტატუსი, თუმცა არსებობს გარკვეული ნაწილი, ალბათ უფრო მცირე ნაწილი, რომელიც თვლის, რომ ეს გარკვეული სტიგმა არის. ჩვეულებრივი მოქალაქეა პრობაციონერი, სრულფასოვანი, ისევე როგორც ყველა ჩვენგანი. პრობაციის ეროვნულ სააგენტოს არ აქვს კანონით ნაკისრი ვალდებულება, რომ დაასაქმოს პირობით მსჯავრდებულები, თუმცა ეს წარმოადგენს მათ კეთილნებას, ასე რომ ვთქვათ, და ზრუნავს, რომ დავასაქმოთ პირობით მსჯავრდებულები, იმიტომ რომ ეს არის პირველი გზა მსჯავრდებულის რესოციალიზაციისა და რეაბილიტაციისკენ. უმჯობესებს სოციალურ მდგომარეობას და შესაბამისად განმეორებითი დანაშაულის თავიდან აცილება უფრო ეფექტურად ხდება, ვიდრე დაუსაქმებელი მსჯავრდებულის შემთხვევაში. პრობაციის პრობლემა საქართველოში ძალიან აქტუალურია. 2013 წლიდან პრობაციონერთა რაოდენობა თითქმის გაორმაგდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ადამიანები წვრილი დანაშაულის გამო ციხეში აღარ ხვდებიან. 2016 წლის სტატისტიკის მიხედვით, ქალები შეადგენენ 5.3%, არასრულწლოვანები 0.9%, მამაკაცები 94.7%. დამტკიცება უფრო არ მიწევს ესე ხალხთან ურთიერთობაში არაფრის, დამტკიცება უფრო საზოგადოებაში გიწევს რა, რადგან რო იგებენ უკვე ნასამართლევი ხარ, გიჭირს უკვე უფრო შენი თავის რეალიზება. ამჟამად არ მუშაობ, მაგრამ უფრო ვერ მუშაობ ვიდრე არა რა, რადგან როდესაც იგებენ რომ ნასამართლევი ვარ და აუცილებელი კითხვა ყოველთვის არის რა, როდესაც სიუს წერან რაღაცა ნასამართლევი ვარ თუ არა და 10-დან 9 შემთხვევაში პრობლემა მექნება და თუ რაღაცა ყველაფერს ვაკმაყოფილებ, მაგრამ ნახულობ რომ ნასამართლევი ვარ, რა თქმა უნდა, ყველას ურჩევნია რომ სხვა კანდიდატი ერჩიონ და არა მე. და თუ ახლა სამსახურის ძებნა არის და ანუ სუზევნაში ვარ, რაღაცას ყოველთვის გამონახავ, მაგრამ ისეთი არა რომ დაგაკმაყოფილოს რა თბილისში რა, ანუ ნორმალურსაც არ ვეძახი მაგას. ხარდაჭერა ხარც უარყოფითი არ მიგზნია და არზია დადებითი რა, იმათვის უბრალოდ დამნაშავე ხარ და მორჩა არ გიყურებენ შენ ადამიანობას და შენ კარგს და ცუც აღარ უყურებენ, დამნაშავე ხარ და მორჩა შენი საქმე. 2016 წელს პირობით მსჯავრდებულთა საერთო რაოდენობა შეადგენდა 21453 პირს. აქედან მხოლოდ 156 პირობით მსჯავრდებული დასაქმდა პრობაციის ეროვნული სააგენტოს ხელშეწყობით. პირობით მსჯავრდებულთათვისარეაბილიტაციო პროგრამების შემუშავება, როგორც შიდა პროფესიული კადრების, ასევე გარე ორგანიზაციების მეშვეობით დღესაც მიმდინარეობს. როგორც ხედავთ, გამოიკვეთა დასაქმების პრობლემა და სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით მაინტერესებს, რა საკეთებს თქვენი სამინისტრო სააგენტო ამ პრობლემის აღმოსაფხვრელად? ნუ ეხლა ჩვენი სამინისტრო ძირითადად სასჯელის აღსრულებაზე ორიენტირებული და ბუნებრივია დასაქმება, ასე ვთქვათ, მისი პირდაპირი მოვალეობა არის, თუმცა სამინისტროს აქვს გარკვეული ნაბიჯები გადადგმული ამ მიმართულებით, რომ ხელი შეეწყოს როგორც ციხის პირობებში მსჯავრდებულთა დასაქმებას, ასევე პრობაციონერთა დასაქმებას. ჩვენ ყოველწლიურად საქართველოს მთავრობისგან ვიღებთ თანხმობას გამარტივებულ შესყიდვაზე, ანუ მარტივად რო ავხსნათ ყოველგვარი ტენდერის რაღაცა წინასწარ გამოცხადებული პირობების გარეშე შეგვიძლია სამინისტრო საჭიროებისათვის, რასაც სამინისტრო ყოველწლიურად ხარჯავს, თუნდაც ავეჯის შეძენაზე, თუნდაც სხვადასხვა მომსახურების შესყიდვაზე, ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ შევისყიდოთ იმ კომპანიისგან სერვისი, რომელშიც 70%-ზე მეტი დასაქმებული იქნება პრობაციონერი. ანუ სამინისტრო მაქსიმალურად სცადა თავისი რესურსების ფარგლებში, რომ ხელი შეუწყოს პრობაციონერთა დასაქმებას, ანუ თუ გითხრათ მაგალითად რომელიმე კომპანია დაინტერესდება და დაასაქმოს მსჯავრდებულებს და აქ დასაქმებულ მსჯავრდებულთა 70% იქნება პრობაციონერი, ჩვენ მათგან ყოველგვარი ტენდერის გარეშე შევისყიდით პროდუქციას, იმ პროდუქციას, რომელიც სამინისტროს საჭიროებისთვის არის აუცილებელი. ხა თქმა უნდა, ისეთი ტიპის პროდუქციას ვერ შევისყიდით, რომელიც სამინისტროს არ ჭირდება და უბრალოდ დასაწყობდება. ამიტომ ეს ერთი ნაბიჯი არის, თუმცა ჩვენ არაერთი კვლევა ჩავატარეთ ამ მიმართულებით, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციების დახმარებით, სადაც სხვადასხვა ქვეყნებში გარკვეული სახის შეღავათები მოქმედებს კერძო მეწარმე სუბიექტების მიმართ, რომლებიც მსჯავრდებულებს ასაქმებთ. ეს გამოიხატება როგორც გადასახადების კუთხით შეღავათის დაწესებაში, ასევე სხვადასხვა ტიპის წახალისების ღონისძიების გამოყენების კუთხით, რადგან ძირითადად ასეთი ტიპის კატეგორიის მსჯავრდებულები, ასე ვთქვათ, პროფესიონალიზმის ხარისხი დაბალია, შესაბამისად დამატებითი რესურსის გაწევა უწევს კერძო მეწარმეს და ამიტომ, რა თქმა უნდა, ხარჯი მას მეტი აქვს.
ამიტომ სამი სახელმწიფომ უნდა წაახალისოს ასეთი ტიპის კომპანიები და მიცეთ მათ დამატებითი შეღავათები იმისათვის, რომ ისინი დაინტერესდნენ ამ მიმართულებით და ასეთი ზოგადი განმარტება იყო, რომ შეიძლება კონკრეტულ შემთხვევაში ფინანსური ეფექტი სახელმწიფო ბიუჯეტისათვის იმ ეტაპზე არ იყოს არც თუ ისე მუნგებიანი, თუმცა საბოლოო ჯამში ამ მიმართულებით გაღებული თანხა საზოგადოების უსაფრთხოებისათვის და ამ ადამიანების რესოციალიზაცია რეაბილიტაციისათვის ძალიან მნიშვნელოვანია და უფრო ესე ვთქვათ დიდი სიკეთეა, ვიდრე თქვათ კონკრეტულ ტენდერში დაზოგილი 1000 ლარი სიტყვაზე ვამბობ. ამიტომ ჩვენ ამ მიმართულებით ვმუშაობთ, ასევე გარკვეული ინიციატივებიც აქვს სამინისტროს და უახლოეს მომავალში მინისტრი ამ მიმართულებით გააჟღერებს და გვექნება საუბარი, ანუ ჩვენ უკვე მივედით იმ დასკვნამდე, რომ უბრალოდ ჩვენ მივედით იმ ეტაპამდე, რომ უკვე რაც შეიძლება მეტი დასაქმების კერა უნდა შეიქმნას როგორც პენიტენციურ სისტემის პირობებში, ისევე პრობაციონერებისათვის, მაგალითად აი უნგრეთის პენიტენციურ სისტემამ შემიძლია მოვიყვანო მაგალითად, სადაც 90-95% მსჯავრდებულების პენიტენციურ სისტემაშია დასაქმებული და ასე ვთქვათ მატერიალური დოვლად იმდენად დიდი იქნება ამ სისტემაში, რომ თითქმის მთელი სახელმწიფო უწყებები სისტემაში ნაწარმოები პროდუქციით მარაგდება და რა თქმა უნდა განმეორებითი დანაშაულის ჩადენის რისკები მნიშვნელოვნად მცირდება. ახლა უკვე ნელა გადავედით რისკების შეფასებაზე, მსჯავრდებულთა კატეგორიზაციაზე და უკვე დადგა ამის აუცილებლობა და ნათლად ხედავს სამინისტრო და თქვა პირველი პრიორიტეტი სამინისტროსი არის სწორედ დასაქმება და ამ მიმართულებით გარკვეული ნაბიჯები გადადგმულია და ვაგრძელებთ კიდევ მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმას. ძირითადად თუნდაც ეს გასული წლის მაჩვენებელზე რომ ვისაუბროთ, 125 ადამიანი არის, რომელიც დასაქმდა თქვენი სააგენტოს ხელშეწყობით. ანუ სად არიან ეს ადამიანები, რა მიმართულებით დასაქმებული, თუ გაქვთ ინფორმაცია? ძირითადად არის მომსახურების სფეროში, ბენზინგასამარცხებლებზე, სამრეცხავში, ასევე სხვა ტიპის, ასე ვთქვათ, ფიზიკური სამუშაოებსაც უწევს. თუმცა გარკვეული კატეგორია მსჯავრდებულებს, რომლებიც ვთქვათ, ინტელექტუალური სამუშაოების მიმართულებით გაუწეთ რეკომენდაცია რთულია, გეთანხმებით, ძალიან რთულია და სწორედ ამბობდა ბატონი, რომელიც პრობაციონერია, რომ ძალიან რთულია, ვთქვათ, დამსაქმებელი დაარწმუნო იმაში, რომ აიყვანოს იგი სამსახურში. ჯერ ჩვეულებრივ ადამიანს, რომელსაც არ აქვთ ნასამართლობა და არ აქვთ ის პრობლემები, რაც კონკრეტულ მსჯავრდებულთან მიმართებაში იყო საუბარი, მათ უჭირთ დასაქმება და ბუნებრივია, მათ გარკვეული სირთულეები ექნება. თუმცა ჩვენი სააგენტოს ოფიცრები მუდმივად ცდილობენ, რომ ვთქვათ, მეტი ასე ვთქვათ, ინფორმაცია მიაწოდონ, მეტი ინფორმაცია გააცნონ ამ მსჯავრდებულის შესახებ, ბუნებრივია, რაც ქალბატონმა ანასტასიამ ძანა, შიში დიდია იმისა, რომ ის ვთქვათ, შენს კერძო ბიზნესშიც რაღაცას გააფუჭებს. თუმცა მე თუ გითხავთ, ეს ანუ წინასწარ ჩამოყალიბებული შეხედულება არ არის სწორი, ვინაიდან შეიძლება საერთოდ არ იყოს ნასამართლევი ადამიანი და საერთოდ ოჯახის წევრი იყოს და იმან ისეთი ქმედება ჩაიდინოს, რომ პრობაციონერმა შეიძლება პირიქით უფრო მოტივირებულია, რომ მან თავისი საქციელით დაამტკიცოს, რომ იგი აღარ არის საშიში საზოგადოებისთვის, პირიქით მზად არის, გამოსწორდა, რომ რესოციალიზებულია, პირიქით მას უფრო მეტი მოტივაცია აქვს, ვიდრე თქვა სხვა ადამიანს, რომელიც გარკვეული თქვათ ხელშეწყობით მოხვდა ამ სამსახურში. მადლობა. ქალბატონო ანასტასია, თქვენც რომ გითხრათ, ანუ რა ბარიერის გადალახვა უწევს ერთი მხრივ დამსაქმებელს, როდესაც მიდგება საქმე, რომ პრობაციონერი უნდა დაასაქმოს საკუთარ ორგანიზაციაში? გარდა იმისა, რომ სამინისტრო ამ მიმართულებით ნამდვილად ძალიან ბევრ რეფორმას და ნაბიჯს დგავს იმისთვის, რომ დაასაქმოს და ხელი შეუწყოს თავისი პროგრამებით, რესოციალიზაციით, რეაბილიტაციით და ასე შემდეგ პრობაციონერი, ასევე ძალიან დიდი საქმე გვაქვს ჩასატარებელი საზოგადოების მიმართ. იმიტომ რომ როგორც თქვი, არის ძალიან დიდი შიში. შიშს რა იწვევს? ან როგორც ვიცით, თითოეულ ემოციას აქვს თავისი ფუნქციური მხარე, ხო? შიშის ფუნქციური მხარე არის, რომ მე არ ვიცი იქ რა ხდება, მე არ ვიცი იქ რა არის. შესაბამისად, თუ იქნება საზოგადოებაში მეტი განათლება, მეტი საუბარი, მეტი შეხვედრები მასთან დაკავშირებით, ვინ არის პრობაციონერი, რა ისტორია გამოიარა მან, თუნდაც საჯავროთრული დაწესებულების უკვე მოხდილი ადამიანი, რომელმაც უკვე მოიხადა თავისი ვალი, ხო? თუ იქნება მეტი განათლება საზოგადოებაში, იმასთან დაკავშირებით, რომ
რა ნაბიჯებს დგავს, რა ეტაპებს დგავს, რა პროგრამებს გადის და როგორი მულტიდისციპლინარული ჯგუფი მუშაობს ამ ადამიანებზე. შესაბამისად, რაც უფრო მეტი განათლებაა, შიშის ფაქტორი და რისკის ფაქტორი იკლებს. Რა თქმა უნდა, რისკს ვერ გავექცევით ვერც ბრალდ მსჯავრდებულების შემთხვევაში, ვერც პრობაციონერების შემთხვევაში, ვერც ახლობლების შემთხვევაში, ხო, როგორც უკვე ითქვა. თუმცა ჩემი შიშის ფაქტორი დამოკიდებულია იმაზე, თუ რა ინფორმაცია მაქვს, მე თუ არ ვაკუუმში, მე თუ არ ვიცი როგორი, თუნდაც ელემენტარულად როგორი დამოკიდებულება მქონდეს შენთან, როგორ მოგიდგე, ხო? არა მხოლოდ პრობაციონერს, არამედ უბრალოდ ოჯახში რამოდენიმე ბავშვი რომ არის, იმაზეც კი მშობოს უჩნდება კითხვა, როგორ მივუდგეთ, დაუშვათ შუათანა ბავშვს, ხო? მე არ ვიცი, რაც არ ვიცი, თუ მექნება მეტი განათლება, მეტი შესაძლებლობა, შესაბამისად, ჩემი მიმღებლობა ამით გაიზრდება. ანუ რაც უფრო მეტია განათლება, რაც უფრო მეტია ინფორმაცია, ჩემი მიმღებლობა უფრო მეღია ვარ ამისთვის და მე უფრო მზად ვარ ყველანაირი რესურსით, რომ მქონდეს ურთიერთობა და დამყარო დიალოგი. მადლობა. ანუ თქვენთან ეს საბოლოო კითხვით რომ გითხრათ, ანუ რა გეგმები გაქვთ, რამე ისეც ისიახლეთ, თუ გეგმება რაც აქამდე არ გაკეთებულა თქვენ სააგენტოსთან დაკავშირებით? სააგენტოს ყველაზე დიდი სიახლე, რაც 2018 წლის 1 იანვრიდან ამოქმედდება, ეს არის კიდევ ერთი ახალი არასპატიმრო სასჯელის სახე, ეს არის შინაპატიმრობა, რაც გულისხმობს მსჯავრდებულის მიერ სასჯელის მოხდას სახლის პირობებში, კერძოდ სასამართლოს მიერ განსაზღვრული პერიოდულობით, ეს იქნება თქვა ძირითადად ღამის საათები. მის ყოფნას, მის დავალდებულებას რო იყოს სახლის პირობებში და ამის კონტროლს სააგენტო ახორციელებს ელექტრონული სამაჯურის მეშვეობით, რომელიც სამინისტროს უკვე შეძენილი აქვს და არასრულწლოვანთა მიმართებაში უკვე გამოვცადეთ და 2018 წლის 1 იანვრიდან ჩვენ ამ მიმართულებით უკვე სრულწლოვანი მსჯავრდებულებთანაც დავიწყებთ მუშაობას. 2017 წლის ივნისის თვეში განხორციელდა სისხლსამართლის კოდექსში ძალიან მასშტაბური ცვლილებები და ახლობით 200-ზე მეტ მუხლში შევიდა ცვლილება, გაიწერა სანქციები, რაც დაკავშირებული იყო შინაპატიმრობასთან. გარდა ამისა, უკვე არსებულ მსჯავრდებულებს, რომლებიც ციხის პირობებში იხდიან სასჯელს, მათ საშუალება ექნებათ, რომ ვადამდე დატოვონ პენიტენციური დაწესებულები, თუ კი ისინი მოითხოვენ დარჩენილი სასჯელის შეცვლას შინაპატიმრობით. ეს იქნება ეს არის ერთ-ერთი ახალი სახე არასპატიმრო სასჯელის, რომელიც ძალიან ბევრ ქვეყანაში არ არის ჯერჯერობით აგრეთვე დანერგილი, ანუ ევროპის რამდენიმე ქვეყანაში, ამერიკაში გამოიყენება აქტიურად, პოსტსაბჭოთა სივრცეში ნაკლებად მახსენდება ქვეყნები, სადაც ასეთი სასჯელი არსებობს. გარდა ამისა, ჩვენ აქტიურად მუშაობთ საქართველოს მთავრობასთან ერთად, რომ აქვთ ღონისძიების სახით, ანუ ყველას გაქვთ ალბათ ინფორმაცია, როდესაც ვთქვათ ადამიანი სავარაუდოდ ჩაიდეს დანაშაულს, ძირითადად სასამართლო იყენებს ან გირაოს მექანიზმს იმისთვის, რომ თქვათ მის ქცევაზე კონტროლი მოხდეს, ან პატიმრობას ჯერ 2 თვე, შემდეგ გაგრძელების პერსპექტივით და ასე შემდეგ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ შინაპატიმრობა აქაც დაინერგოს, როგორც აქვთ ღონისძიების სახე, რაც ერთი მხრივ განტვირთავს პენიტენციურ დაწესებულებებს და მეორე მხრივ სახელმწიფოს ექნება ეფექტური კონტროლის მექანიზმი სავარაუდო დამნაშავებთან მიმართებაში. შესაბამისად, ამ მიმართულებით პრობაციის ეროვნული სააგენტო ძალიან აქტიურად მუშაობს და მინდა გითხრათ, რომ პრობაციის ეროვნული სააგენტო არის ერთ-ერთი მოწინავე, როგორც პოსტსაბჭოთა სივრცეში ჩვენგან გამოცდილებას იზიარებს თუნდაც არაერთი მეზობელი ქვეყანა, მათ შორის სხვა ქვეყნებიც, ასევე ევროპის მასშტაბით ერთ-ერთი წარმატებული პრობაციის სისტემა აქვს საქართველოს და რა ვიცი, ყოველდღიურად ჩამოდიან სხვადასხვა დელეგაციები, რომლებიც ნახულობენ იმ შედეგებს, რაც პრობაციის სააგენტომ მიაღწია ჩვენს სისტემაში. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს მიღწეული არ არის საკმარისი, საჭირო ამ უფრო მეტის გაკეთება. რაოდენობასთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, რომ არ იფიქროს ვინმე, რომ რაღაცა რამე განსაკუთრებული მოხდა, როდესაც 2012-13 წელსა და 17 წელს შორის ძალიან მკვეთრი განსხვავება არის. 2013 წელში გახსოვთ მასშტაბური შეწყალების ღონისძიება გამოიყენა პრეზიდენტმა და თითქმის ყველა პრობაციონერი შეიწყალა და ამის გამო იყო, ესე ვთქვათ, მკვეთრი ვარდნა. თუმცა საშუალოდ რაოდენობა მკვეთრად არ გაზრდილან, ეტაპობრივად ხდება გაზრდა, თუმცა ეს არის იმის ხარჯი, რომ ეს ხალხი არ მოხვდა ციხეში. ეს არის იმის ხარჯი, რომ ეს ხალხი დარჩა საზოგადოებაში და მათზე მეტი კონტროლი ხორციელდება.
ნასამართლეებს უფრო აქტიურად იყენებენ ასეთი ტიპის სასჯელებს, არასაპატიო სასჯელებს, როგორც არის პირობითი მჟავრი, ასევე საზოგადოებრივ სასარგებლო შრომა და სხვადასხვა ტიპის არასაპატიო სასჯელები, რაც ერთი მხრივ ხელს უწყობს, რომ პენიტენციურ სისტემაში ნაკლები ადამიანი მოხვდეს და მეორე მხრივ სახელმწიფოს კონდეს ეფექტური მექანიზმი და რომ აკონტროლოს ასეთი ტიპის ადამიანების ქცევა. მადლობა და დარბაზში თუ არის შეკითხვები? ახალი პროგრამა ახსენეთ 13 ჯვრთან დაკავშირებით და ანუ გარკვეული საფრთხეები მაინტერესებს, რა შეიძლება შეიცავდეს ან კონკრეტულად რომელი სასჯელის შემთხვევაში იქნება ეს გამოყენებული, პირობითი მჟავრის შემთხვევაშიც იქნება გამოყენებული. ეს არის დამოუკიდებელი სასჯელი, შინაპატიურობა, როგორც არის მაგალითად ჯარიმა, საზოგადოებრივ სასარგებლო შრომა, გამოსწორებელი სამუშაო და ასე შემდეგ, ერთი ახალი სასჯელი დაემატა სიცხლის სამართლის კოდექსს. ეს სასჯელი გამოიყენება იმ პირების მიმართ, ვინც პირველად ჩაედინათ და ნაკლებად ძიმე დანაშაული და არაძალადობრივი ხასიათის დანაშაული, ეხლა რა თქმა უნდა ამ სასჯელის გამოყენება ოჯახში ძალადობისთვის ჩავდებული პირის მიმართ, რა თქმა უნდა, ბუნებრივი აბსურდია და არც უნდა ხდებოდეს, თუმცა არის გარკვეული კატეგორიის დანაშაულები, მაგალითად სამეწარმეო დანაშაული, თანამდებობრივი ტიპის დანაშაულები და სხვა თუნდაც ნარკოტიკული ტიპის დანაშაულები, სადაც შეიძლება რომ ეს სასჯელი იქნეს გამოყენებული. ამას მოსამართლეს აქ არჩევანი უნდა გამოიყენოს თქვა ეს სასჯელი, უნდა თქვა სხვა ტიპის სასჯელი, რა თქმა უნდა სიცხლის სამართლის კოდექსი ამის საშუალებას იძლევა, ერთი მხრივ ეს არის, როცა პირველად ხდება გასამართლება ადამიანის, თუმცა არის მეორე შემთხვევა, როდესაც უკვე მიესაჯამა ადამიანს თავისუფლების აღკვეთა, გარკვეული პერიოდი მოიხადა პენიტენციურ სისტემაში და ამის შემდეგ მას შეიძლება მიეცეს საშუალება, რომ ამ პირობით დატოვოს პენიტენციურ დაწესებულება, ანუ გათავისუფლდეს ვადამდე უფრო მსუბუქი სახის სასჯელი და ჩვენ ამ შემთხვევაში კონტროლის მექანიზმი ის არის, რომ კონკრეტული მჟავრდებული სახლში ვამონტაჟებთ სპეციალურ აპარატურას, რომელიც ზომავს მანძილს მჟავრდებულსა და კონკრეტულ აპარატს შორის, ანუ კონკრეტული რადიუსი განისაზღვრება, მაგალითად თუ თქვათ ეს არის ეს სტუდია არის საცხოვრებელი სახლი, სადაც დენის წყაროში არის შეერთებული მესაბამისი აპარატი, მჟავრდებულს ხელზე აქვს სამაჯური, ხელზე ამ ფეხს, სადაც თვითონ აირჩევს დამაგრებული სამაჯური და კონკრეტული რადიუსია განსაზღვრული, მაგალითად 30 მეტრი ან 50 მეტრი არ უნდა გაცდეს აი ამ აპარატს და შემდგომ ამის შემდგომ იმ საათებში, რომელიც სასამართლოსაა განსაზღვრული, მაგალითად 9 საათიდან დილის 10 საათამდე, საღამოს 9 საათიდან დილის 10 საათამდე ახლა ხშირად შეზღუდვა, აი ამ პერიოდში რომ არ გავიდეს ადამიანი, არ გადაკვეთოს ეს საზღვარი, რაც დაადგინა სასამართლომ, ამის მონიტორინგს ცენტრალურად ახორციელებს პრობაციის სააგენტო. ეს სამაჯური ხედავს თქვა რა მანძილზეა ცენტრალური თვითონ სტაციონარული აპარატიდან, გარდა ამისა თუ კი თქვა მოიხსნა ან დაზიანებასა და შესაბამის შეტყობინებას აგზავნის ცენტრალურ სააგენტოში სამაჯური, ან თუ დენის წყაროდან იქნა გამორთული 4 დღის განმავლობაში სტაციონარი მუშაობს და მაინც იძლევა შეტყობინებას, ასე რომ საკმაოდ გამოცდილი და კარგი მექანიზმია, ჩვენ ებრაელებისგან შევიძინეთ ეს მექანიზმი და ბევრ ქვეყანაში არის განერგილი. პრაქტიკაშიც გამოვცადეთ, თითქმის ყველა რეგიონში მუშაობს, მათ შორის მაღალმთიან რეგიონებშიც, ასე რომ მზად ვართ ამ სასჯელის ასრულებისთვის. საფრთხეებსაც შეეხება დავამატებ იმას, რომ თუ კი თქვათ ადამიანი ამ სასჯელს არღვევს და როგორც თქვათ გარკვეული პირობები იქნება ჩადებული, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ჩვენ უკვე მერე სასამართლოს თუ კი არაეფექტური გახდა ამ სასჯელის ასრულება და ადამიანი პერმანენტულად არღვევს და არ იცავს იმ წესებს ან აზიანებს ამ აპარატურას, რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს მექანიზმი, რომ მიმართოთ სასამართლოს და ვთხოვოთ მისი პენიტენციურ სისტემაში დაბრუნება. მაინტერესებს რამდენად არის განსხვავება არასრულწლოვან და სრულწლოვან პრობაციონერების რესოციალიზაციასთან და ახდენს თუ არა შემდგომ ცხოვრებაში არასრულწლოვანის პრობაციონერისთან მსჯავრდებულის ცხოვრებაში კონკრეტული დანაშაული, ანუ შეუძლია თუ არა დაიწყო შემდეგ მუშაობა საჯარო სამსახურში. არასრულწლოვანთან მიმართებაში პირველი განსხვავება ის არის, რომ სასჯელის მოსვლობის დასრულებისთანავე იგი ნასამართლევის არ ქონით ითვლება. ანუ თუ კი თქვათ სრულწლოვან მჟავრდებულებს კონკრეტული დანაშაულის კატეგორიის მიხედვით კიდევ დამატებით პერიოდი ითვლებიან ნასამართლეობის ქონეთ, ანუ 4 წელი გააჩნია ხო, ანუ დანაშაულების მიხედვით არის შესაბამისი დაყოფა. არასრულწლოვანთან მიმართებაში იგი როგორც კი დაასრულებს სასჯელის მოხდას, უკვე ითვლება ნასამართლეობის არ ქონეთ. ჩვენ მათ შორის გავწერეთ კანონმდებლობაში დეტალურად შემთხვევები, რომ ის მასალებიც კი, რომელიც პენიტენციურ სისტემაში ინახება, არ შევინახოთ დიდი ხანს, რომ ეს არ იყოს სტიგმა ადამიანებისთვის, მაგალითად 4-5 წელზე მეტი მასალებს არ ვინახავთ ჩვენ, ვანადგურებთ იმისთვის, რომ თქვათ შემდგომში ვინმე მის საწინააღმდეგოდ არ გამოიყენოს. რაც შეეხება
სარეაბილიტაციო პროგრამებს ხა მე განმართულების ექსპერტი არ ვარ და დეტალურად არ შემეძლია გესაუბროთ, თუმცა მიდგომა სამინისტროსი და მიდგომა ზოგადად კანონმდებლის ის არის, რომ ყველაზე მეტი რესურსი ამ მიმართულებით იხარჯება, ყველაზე მეტი პროგრამები ამ მიმართულებით არის შეთავაზებული, ყველაზე მეტი ზედამხედველობა ამ მიმართულებით ხდება, რომ რაც შეიძლება სწრაფადვე ის შეცდომა, რომელიც რას უწევს მჟავდებულმა დაუშვა, დროზე იქნეს ასე ვთქვათ აღმოფხვილი და მას მეტი შანსი ჰქონდეს, რომ დაუბრუნდეს საზოგადოებას. თუმცა როგორც ქალბატონ ანასტასიამ ბრძანა, ძალიან დიდია ოჯახური ფაქტორი, ანუ ოჯახური გარემოს ფაქტორი, იმიტომ რომ ერთია რას აკეთებს სახელმწიფო, ერთია რას რესურს ხარჯავს პრობაციის სააგენტო, დანაშაულის პრევენციის ცენტრი, სხვადასხვა განათლების სამინისტრო და ასე შემდეგ, მეორეა მას რა აქვს ოჯახში, აპირობები აქვს ოჯახში. არის შემთხვევები, როდესაც ძირითადად ნამდვილად ოჯახური გარემო არის დანაშაულის მაპროვოცირებელი გარემო, როდესაც ვთქვათ ძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა, შობილებს შორის დაძაბულობა და ასე შემდეგ, ეს რა თქმა უნდა ხელს უწყობს, ამიტომ ამ მიმართულებითაც მნიშვნელოვანი სამუშაოებია გასაწევი და ეხლა მე როგორც ვიცი, პარლამენტი მუშაობს ბავშვის კოდექსზე უკვე ბავშვის პრივატთა კონვენციიდან გამომდინარე, სადაც მისი ასე ვთქვათ ოჯახური გარემო, სწავლა და ასე შემდეგ დეტალურად იქნება კანონმდებლობით დარეგულირებული, რაც ხელს შეუწყობს უკვე რომ განმეორებით დანაშაულის ჩადენის მაჩვენებენ მნიშვნელოვან შემცირებას. მოგესალმებით, მადლობა გიხდით საინტერესო საუბრისთვის და ჩემი კითხვა ალბათ ფსიქოლოგთანაც იქნება. მაინტერესებს სტატისტიკურად როგორია რეციდივის შედეგები და თუ ვთქვათ ეს შედეგები საკმაოდ მწვავეა, რას აკეთებს თქვენი სააგენტო იმისთვის, რომ კონკრეტული სამუშაოები ჩაატაროს, რომ ეს კონკრეტული პრობლემა აღმოფხვრათ. მადლობა. კონკრეტულ ციფრს ამ პროცესს ვერ დაგისახელებთ, იმიტომ რომ ანუ თან არ მაქვს, თუმცა ზოგადი მაჩვენებელი ჩვენ ძირითადად ვითვლით პირობით ჯავდებულების მხრიდან განმეორებით დანაშაულის ჩადენის მაჩვენებელს ყოველწლიურად 4-5%-ზე მეტი არ არის ხოლმე განმეორებით დანაშაულის ჩადენის მაჩვენებელი, რასაც სამინისტრო სტატისტიკას აწარმოებს. თუმცა შეიძლება ალბათ შინაგან საქმეთა სამინისტროს უნდა ვკითხოთ, იმიტომ რომ ჩვენ ვითვლით იმ პერიოდში, რაც სამინისტროს ზედამხედველობის ქვეშ იმყოფება პირი, თუმცა ალბათ საინტერესო იქნება შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკა და პროკურატურის ამმართველობით, იმიტომ რომ განსხვავებულია რეციდივის დათვლის მაჩვენებელი. ზოგი ითვლის თქვათ პირობითი მსჯავრების პერიოდში, ზოგი ითვლის დანაშაულის გათავისუფლებიდან თქვათ 5 წლის განმავლობაში, 10 წლის განმავლობაში გააჩნია სხვადასხვა არის მექანიზმი ამ რეციდივის დაანგარიშების და რა ვიცი. გამარჯობა, ქალბატონ ანასთან მაქვს შეკითხვა და მაინტერესებს, რატომ ხდება რომ პრობაციონერს, რომელსაც საზოგადოება უხეშად ნაციხარს უწოდებს, მათ არ უნდათ ტელევიზიებში გამოჩენა, ან თუ გამოჩნდებიან, ხდება მათი სახის ასე ვთქვათ დამალვა და ისინი არ ჩანან და საჯაროდ არ საუბრობენ, ანუ არ ჩდებიან სახით და ერიდებიან თავიანთი თავის დაფიქსირებას. მნიშვნელოვანი შეკითხვა არის, იმიტომ რომ მან ფაქტიურად პასუხი შეკითხვაშივე არის. გამომდინარე იქიდან, რომ თუ ჩემს მიმართ არ არის მიმღებლობა, თუ ჩემს მიმართ არის გარკვეული აგრესია, გარკვეული შიში, რომელიც მე ხელს მიშლის თვით დამკვიდრებაში, თვით განვითარებაში, საზოგადოებაში მე მეშინია და მე ვერიდები იმას, რომ ხმამაღლა ვთქვა ჩემი წარსულის შესახებ, ხმამაღლა ვთქვა ჩემი ბიოგრაფიის შესახებ, ჩემი შეცდომების შესახებ. რატომ? იმიტომ რომ მე როდესაც საზოგადოებაში ვარ შენთან ერთად, მე მინდა შენ რომ მე მაღიარო, შენ მე მიმიღო, უპირობოდ მიმიღო ისეთი როგორიც მე ვარ, მაგრამ თუ შენ ამის მიღება არ შეგიძლია, მე თავს ვარიდებ ამის აფიშირებისგან. ცოტა გავწდები კითხვას და ვიტყვი რომ მსგავსი პრობლემა სამწუხაროდ სისტემის თანამშრომლებთანაც ძალიან აქტიურად გვხდება. მაშინ როდესაც სისტემის თანამშრომელი ამბობს, რომ თუნდაც 2012-2013 წლის პრობლემებიდან გამომდინარე მე მერიდება და მე საზოგადოებაში ვერ ვამბობ, რომ მე ვარ ციხის თანამშრომელი. მაშინ როდესაც ეს ადამიანი ამ სამსახურით პატიოსანი შრომით არჩენს ოჯახს და არის ფაქტიურად იგივე სხვა ჩვეულებრივი სამსახურების საპირწონე, რომელსაც ჩვენ მაგალითად ყოველდღიურად გავდივართ, ხომ? ეს არის სისტემა, რომლის მიმართაც საზოგადოებაში არის აგრესია, შიში და ისევ მე ვიტყოდი, რომ ორმხრივი თანამშრომლობა ამაზე მაგალითად
ძალიან დიდ გავლენას მოახდენ და ორმხრივ თანამშრომლობას გულისხმობ როგორც ამ პირების და სამინისტროს მხრიდან, ასევე საზოგადოების მხრიდან, რომ მე მქონდეს მეტი ინფორმაცია იმისთვის, რომ მე არ მქონდეს შიში შენთან მეგობრობის, შენთან ერთად კარგი მეზრდასრული ვარ, მაგრამ შენთან ერთად ბავშვთან ერთად რომ გავიარო, ჩემ შვილს შეიძლება საფრთხე დაიმოკროს, როგორი ურთიერთობა შეიძლება თქვენ გქონდეთ და ასე შემდეგ. ანუ ეს სამუშაო ძალიან დიდი არის საზოგადოებაში ჩასატარებელი განათლების მხრივ ისე და ისე. ქალბატონი ანასტასიის თქვენას დავასრულებ, რომ ჩვენც გვინდოდა რომ მოგვეწვია არაერთ პროფესიონერთან ქონდა შეთავაზება, რომ მობრძანდით დღეს გადაცემაში ვისაუბროთ თქვენ პრობლემებთან დაკავშირებით, მაგრამ აი სწორედ იმ მიზეზების და გამო რაც თქვენ უკვე ჩამოთვალეთ, უარი მივიღეთ სამწუხაროდ, თუმცა ვფიქრობ, რომ ეს თემა საკმაოდ ისე ძირფესიანად გაიშალა ჩვენი დღევანდელი გადაცემის განმავლობაში. დღეს ჩვენ ამით გემშვიდობებით, დიდი მადლობა ყურადღებისთვის.